Călătoria cronică o să arse. Levan, poate și zestanertă. O că s-a învăvit cronica și ori să ațet cu aina haut. Rogoria Pina stă sa ministros ațlian isamuc medo gegma, pirda pe Richardu a cronica și. Dacă e gimit mifoba pandemii, smartuis proces cu agniș gianda cu isut treba, sa coordinatio safcios hdomis detale biram de nimețuci. Am tot avut și finanțele sa ministru, atelier sa mukmedo gegma sarat genst umrep sit cu mimartau s premier ministri, șemdek e uckabis hamzwaneli, lașa huci și ulic lebis mihaduit, sa mukmedo gegmis de etaleb sa zuga dubas gacnops, pirda pireter și utautonis sievas. Mugesam nebit, mugesam mi chumes musahleubas, chumes magurebleps, mugesam mi pina sa ministru, tito utanam șumus, baton minis, parlamentis seurebs. Diplomatul corpului Sarum Adgenebs, businessul Sarum Adgenebs, ce vagzele, pune brivia, ce ni taurubis, celodeni hedus prezentație, stres Sarum Adgenebs, pina asta sa ministrul hedus, ațlian igarmi taurubis hedus, mi-a cu mine zalian mucreșe sau oligava, că tu m-am sănătat, batul ministrii Sarum Adgenebs, detalul prezentația, smogel să ne mătruim zalian, tuli perioadă gau iarit, pentru că sunt pandemii perioadă, sta post-pandemii perioadă, ratcom de iho, ce ni taurubis gamuțova, dar are cerchi de ratcom de ce ni gamuțova. Vinaide în epidemiologică situația, ce va gur de vitrum, zim de ba, cu ecan nași. Mi-am dat manam de șeva să nu mă sahle obastu sadu i cauit, ram de nimet uisin, trebuie da, trebuie și rota ce un asut cu at tavițcat, activuri mușau, vaccine bis, șemutana sa gartoloși. Pune vreo ce un nicu ecan aico, zalian, zime gamuțo visinașe, ce un zalian di danacle se mi vigret, cu ecan astaurubas mă uția, să acum didi seriozul valit să aibă, ce și concretul pandemii s-a martavat, 1 miliard dolari de meti, de geamură 3 miliard dolari de meti valit să aibă, mă uțiem taurubas casul țels, rați pune bărbuie, zalem zime turti cu cioni, dar ești zime turti cioni cu ecnis titlul Mosah Leobistuis, Mokalakistuis. Da, trebuie să știm taurubis s-a martaviaris, ez gamuțova. Economicul zrdis, magali maciune beligua, s-a prezentat și un cunda, urmuz da 5% ani zrda, mai și șega să ne trom, este maciunebeli, 85% am de 85% eco, iunie și ce încă, tramet în teli, șuide mii de procente, economicul rezerda, dar geam și exitul izganul și tormet în teli, roamii atât de procente, iar este economicul rezerda. Am în mod să aș oli barom, ce ni bugetis corectire mă gândina, dacă miliardul ora milioane larit, cauzar de ce ni le vândeli bugeti, bugetis deficit și emțire bați ca așa zlebeli, da, celsul da, trebuie să agareu valis și emțiribis procesiți. Să agareu valis, nici nu li s-a cumut magalie, de asta rețetă tauri gamuțo, unde un celebis gamul bași, da, zogodat, indinari angari și deficit și emțiriba, da, buget este deficit marto, da, și emțiriba. Am istau bas detaliu, rat mugoase, nu-i spatul unui lașa. Acum mi da me, șeve cu chidevert, mi șeu în sagit, romelic, spir da pe urcau și deba, ce unicu ehnice economicul zrdas. Ce un gadau, scutet, mharat, da, cu itrom, am vitare bașoța cu ecanam și am uitat în 1 milion doza de meti vaccină, geam și ciun, iar tu și cu ecanam, tlianul bași 3 milion de meti vaccină, ratcom, da, are absolut rot gau martele beli cu ecanis, hela hla ceachetu. Ciun economic, as ar și o acerept, es are sunt dari, gza, și să bam, este chide obrun debit, tavar temas. Frum vaccinația, irda pe ruca și de bă, ciun cu ecanis, economicul, magal de economicul zădas. Zalian, unde are niște strom, bolul de gheabis, gandul bașic, guacus, sertgoari, tempis, mateba, vaccinații sunt martulebit, cu și încunda, oțieta si ațara, magram rat, unde e țara, risac mare, ce și unde gava că tot, chide oprum meti ațara, hovel de gheurat. Imistui strom, mizum brui, maciu nebels, mi vaccinat. E țara, ce ni amuțana, momdenu, ori samicu, gandul bașic, 3 milioane ațari și atareba, rastrienul bașic, mocus, așa vorba, strom, economicuri, magali economicuri din smaciune belișe, în arciunt cu eganași, arga va cerut, arda cu tot cu egana, helme uret, da, ism zime și de gebi, arga muiți, helme uret, rați, ce cu egana mertat, cam o țadet, gasul țels. Ce a gătuit? Virus, verda vă marțept, și zice, droiubit mohte, șehom ne baset cu at. Magram, s-a bolo geam și virus a marțept, vaccinație. Dacă e de vârtă, mi-am dat ce mi-am spus, ahle, obas, mi-am arătat, hounitrom, pelani activura ce a vărtut vaccinației procesi. Zalem beuri în informația ur cel deba, zalem beuri gada umus albi informația ur cel deba.
სხვა საშუალებით როგორც იქნება სოციმედია თუ სხვა ტელევიზიები, ჩვენ კიდევ მინდა გავიმეორო, ჩვენ უნდა დაუჯეროთ მეცნიერებს და მეცნიერებას, რომელმაც შექმნეს უნიკალური საშუალება და გამოსავალი, როგორც არის ვაქცინა. Მთლიანობაში, რა თქმა უნდა, ქვეყანაში ძალიან პოზიტიური დინამიკა არის და ბიზნესის სექტორი წარმოადგენს გვესწრებიან და ვიცი რომ მათი განწყობაც არის ასევე პოზიტიური და შემთხვევით არის ის რაც ის დინამიკა რაც ჩვენს ქვეყანაში გვაქვს, ამას შედება შენარჩუნება და კიდევ უფრო მეტად გაძლიერება. Მთავრობა ყველაფერს აკეთებს მაკროეკონომიკური სტაბილურობის შენარჩუნებისთვის და გამტკიცებისთვის. Როგორც თქვით, მთავარი გამოწვევა იქნება საგარეო ვალის შემცირება, მიმდინარე ანგარიშ დეფიციტის შემცირება და ზოგადად ამ პროცესის მართვა, რასაც ჩვენ ძალიან ეფექტიანად მოახერხებთ. Ახლა მე მინდა ვთხოვ ბატონ ლაშას, რომ წარმოადგინოს დეტალური პრეზენტაცია. Მადლობთ. დიდი მადლობა ბატონ პრემიერ-მინისტრო, მოგესალმებით, პატივცემულო სტუმრებო, პარლამენტის წევრებო, დიპლომატიური კორპუსის წარმომადგენლობო, საფინანსო ინსტიტუტების წარმომადგენლობო, ჩემ კოლეგებს მივესალმები და რა თქმა უნდა მივესალმები ჩვენს მოქალაქეებს. Ათწლიანი განვითარების სამთავრობო გეგმის ფარგლებში წარმოგიდგენთ ფინანსთა სამინისტროს გრძელვადიან სტრატეგიულ ხედვას. Ვიდრე უშუალოდ გეგმას წარმოგიდგენდეთ, მინდა ვისარგებლოთ შემთხვევით და კიდევ ერთხელ მოუწოდოთ საზოგადოებას აქტიურად ჩავერთოთ ვაქცინაციის პროცესში. Დღეს ვაქცინა არის ერთადერთი საშუალება იმისთვის, რომ დავიცვათ საკუთარი თავი, დავიცვათ ჩვენი გარშემოყოფები და განსაკუთრებით ბავშვები, იმისთვის, რომ გავაძლიეროთ ჩვენი ეკონომიკა და განვითარების პერსპექტივა შეუნარჩუნოთ ჩვენ ქვეყანას. Თითოეულმა მოქალაქემ თავისი წვლილი უნდა შეიტანოს ამ პროცესში. ელემენტარული წესების დაცვა, ეპიდემიოლოგიური და ვაქცინის ჩატარება. ამისათვის სახელმწიფომ ყველანაირი პირობა შექმნა ქვეყანაში და შესაბამისად ამ პროცესში უნდა ჩავერთოთ აქტიურად. Ახლა კი წარმოგიდგენთ იმ ძირითად მიზნებს და ამოცანებს, რის განხორციელებაზეც იქნება ორიენტირებული მთლიანად ფინანსთა სამინისტრო. Მომდევნო 10 წლის განმავლობაში ჩვენი ეკონომიკის მთავარი მიზანი იქნება, რა თქმა უნდა, სიღარიბის დაძლევა და სოციალური უთანასწორობის შემცირება, უმუშევრობის დაძლევა და დასაქმების მაღალი მასშტაბების მიღწევა და ზოგადად ყველასთვის ეკონომიკური კეთილდღეობის მნიშვნელოვნად ზრდა. ამ მიზნის მისაღწევად ჩვენი მთავარი გრძელვადიანი ინსტრუმენტია, რა თქმა უნდა, მაღალი ეკონომიკური ზრდა. Სწორედ მაღალი ეკონომიკური ზრდა უნდა იყოს ჩვენი მომავალი 10 წლის ეკონომიკური ხედვის მთავარი ორიენტირი. ჩვენი ეკონომიკური ზრდა მნიშვნელოვნად არის დამოკიდებული რეგიონის და გლობალური ეკონომიკის დაზე. მაშინაც კი, როდესაც ეკონომიკური ზრდის მაღალი მაჩვენებელი ჰქონდა, მხოლოდ უმნიშვნელოდ უსწრებდი ჩვენ სავაჭრო პარტნიორების ზდას. ეს კარგად ჩანს წარმოდგენილ გრაფიკზეც. Საგარეო ეკონომიკური ფაქტორები კვლავ მაღალი რისკის შემცველია ამ ეტაპზე და ამიტომ ჩვენი მთავარი მიზანი შიდა ფაქტორების მაქსიმალურად ეფექტურად გამოყენება და ქვეყნის პროდუქტიულობის გაუმჯობესებით გენერირებული ეკონომიკური ზრდა იქნება. ეს შესაძლებლობას მოგცემს წმინდა ექსპორტის და ინვესტიციების დით მივაღწიოთ ენდოგენურ ზდას. ქვეყნის ეკონომიკის პროდუქტიულობით გენერირებული ზდა მიიღწევა ეკონომიკური რეფორმებით და მაკროეკონომიკური სტაბილურობის განუხრელი დაცვით და ერთგულებით. Სწორედ ამიტომ მინდა წარმოგიდგინოთ ჩვენი მაკროეკონომიკური სტაბილურობის გეგმები და ეკონომიკური რეფორმები, რამაც უნდა უზრუნველყოს მაღალი ეკონომიკური ზრდა. მაკროეკონომიკური სტაბილურობა არის ყველა რეფორმის და ეკონომიკური გადაწყვეტილების ფუნდამენტი. Იმავდროულად სტაბილური მაკროეკონომიკური გარემო ნიშნავს კერძო სექტორის მიერ წარმოებულ ეკონომიკურის დას და სწორ სტიმულებს კერძო სექტორისთვის. ქვეყნის მაკროეკონომიკური სტაბილურობა დგას 4 სვეტზე, თუმცა ფინანსთა სამინისტროს უშუალო ფუნქცია ქვეყნის ფისკალური მდგრადობის შენარჩუნება და ქვეყნის საგარეო მოწყვლადობის შემცირება. Глобалური პანდემიის შედეგად ფისკალურმა სექტორმა რა თქმა უნდა მნიშვნელოვანი დარტყმა მიიღო, თუმცა ამავდროულად ჩვენმა საბიუჯეტო სექტორმა აჩვენა ძალიან მაღალი მდგრადობა. კრიზისის მიუხედავად ჩვენი მაკროეკონომიკური სტაბილურობა დაზიანების გარეშე შევძელით პანდემიაზე სათანადო პასუხისგაცემა, რაც ძალიან მნიშვნელოვანი იყო ეკონომიკური აღდგენის პროცესის სწრაფად დასაწყებად.
ჩვენი ამოცანაა ბიუჯეტის დეფიციტის ნორმალიზება და ვალის მაჩვენებლის შემცირება. ჩვენ 2026 წლისთვის მთავრობის წმინდა ვალს შევამცირებთ 45%-ამდე, ხოლო 2030 წლისთვის 40%-ზე დაბლა, ხოლო დეფიციტს 2%-ამდე. ეს არის ჩვენი გრძელვადიანი სტრატეგიული სამიზნე მაჩვენებლები. Რაც შეეხება მაკროეკონომიკურ სტაბილურობის მეორე კომპონენტ საგარეო მოწყობას, კვლავ მაღალია საგარეო შოკების გავლენა ქვეყნის ეკონომიკაზე და რომ არა ეს უკანასკნელი ეკონომიკურიც და კიდე უფრო მაღალი იქნებოდა. 2017-19 წლებში მნიშვნელოვნად შემცირდა საგარეო მოწყობები, ჩვენი ეკონომიკის ერთ-ერთი მთავარი სისუსტე და პრობლემა მიმდინარე ანგარიშის დეფიციტი 12%-დან შემცირდა 5.5%-ამდე. Კვლავაც გამოწვევა მთავრობის ვალში უცხოური ვალუტის დომინირებული ვალის წილი საფინანსო სექტორის დოლარიზაციასთან ერთად. 2026 წლისთვის ჩვენი სამიზნე მაჩვენებლებია მიმდინარე ანგარიშის დეფიციტის შემცირება 4%-ამდე, უფრო დაბლა ვიდრე ეს იყო პანდემიამდე პერიოდში, უცხოური ვალუტის წილის შემცირება მთლიან ვალში 75%-ამდე და დოლარიზაციის მაჩვენებლის შემცირება 45%-ამდე. ახლა კი დაუბრუნდეთ რეფორმებს, რომელიც მაღალ ეკონომიკურის დის მთავარი ინსტრუმენტ წარმოადგენს. რეფორმების ნაწილი მინდა დაიწყო ქვეყანაში ბიზნეს გარემოს გაუმჯობესების კუთხით არსებული გეგმებით, ვინაიდან ამ ნაწილში განგრძობადი რეფორმები ქვეყნის ეკონომიკური პოლიტიკის ერთ-ერთი მთავარი პრიორიტეტია. ამ ხრივ გამოყოფ 4 მიმართულებას. Ეს არის დაზე ორიენტირებული საგადასახადო პოლიტიკა, ბიზნეს მეგობრული საგადასახადო ადმინისტრირება, საგადასახადო დავების რეფორმა და კაპიტალის ბაზრის რეფორმა. ქვეყნის საგადასახადო პოლიტიკის მიზანი არ არის მხოლოდ შემოსავლების მაქსიმალური მობილიზაცია, არამედ ამ პროცესის განხორციელება ეკონომიკურ ზრდაზე მაქსიმალურად ხელშემწყობი მეთოდებით. ჩვენთვის ძალიან მნიშვნელოვანია საგადასახადო სისტემის ისეთი დიზაინი, რომელიც მაქსიმალურად ამცირებს საბაზრო მექანიზმების დამახინჯებას და უფრო სწორ საგადასახადო სტიმულებს ქმნის ქვეყანაში. განაწილებით მოგების გადასახადი სწორედ ამ მიმართულებით გადადგმული ნაბიჯი იყო და ამ კუთხით მუშაობა კვლავ გაგრძელდება. ჩვენი მიზანია პირდაპირი გადასახადების წილის შემცირება მთლიან საგადასახადო შემოსავლებში, რაც მნიშვნელოვანი სტიმული იქნება ექსპორტისთვის და საექსპორტო პირდაპირი უცხოური ინვესტიციებისთვის. მეორე მიმართულება ბიზნეს მეგობრული საგადასახადო ადმინისტრირება. აქ ჩვენ გულისხმობთ ძალიან საინტერესო და ინოვაციურ რეფორმებს ორი ძირითადი მიმართულებით. ეს არის მნიშვნელოვანი გამარტივება და ხშირ შემთხვევაში გაუქმება კიდევ უფრო მთელი რიგი ოპერაციებისა, ტრანზაქციებისა, შემოსავლების სამსახურსა და ბიზნეს კომპანიებ ოპერატორებს შორის და ის, რომ შექმნათ ისეთი გარემო, სადაც არაკეთილ სინდისიერ გადამხდელს არ მიეცემა შესაძლებლობა მიიღოს რაიმე სახის კონკურენტული უპირატესობა. მინდა უფრო დეტალურად პირველ მიმართულებაზე გავჩერდე. Nulli panjris principi არის პროექტი, რომელიც რეალიზაციაზეც მუშაობს ფინანსთა სამინისტრო. ეს გულისხმობს საგადასახადო დეკლარირების პროცესის სრულ ავტომატიზაციას, სადაც დაინერგება ავტომატური დეკლარირების აღრიცხვის სისტემები, როდესაც ბიზნეს ტრანზაქციების დროს თანხის ჩარიცხვისას ავტომატურად მოხდება გადასახადის გადახდას და თანხის დეკლარირებაც. შესაბამისად, სრულად გაქრება გადახდის და დეკლარირების რუტინული პროცედურები და დაიზოგება რესურსი, განულდება შეცდომის რისკი პრაქტიკულად და შემცირდება არაკეთილ სინდისიერი პრაქტიკები. Შემდეგი ძალიან მნიშვნელოვანი ინიციატივა არის საგადასახადო დავების რეფორმა. მიუხედავად იმისა, რომ ამ მიმართულებით ნამდვილად გვაქვს დიდი პროგრესი, ჩვენი მიზანია დავების სისტემა არსებითად გაუმჯობესდეს. კიდევ უფრო გულისხმობ სრულ პროცესს, რომელიც იწყება შემოსავლების სამსახურში და მთავრდება სასამართლოს ბოლო ინსტანციაში. უფრო მეტად დამოუკიდებელი, ობიექტური და კარგად არგუმენტირებული გადაწყვეტილებები შეამცირებს შემდგომი გასაჩივრების საჭიროებებს და მეორე მხრივ დაეხმარება დავების სწრაფ განხილვას უკვე სასამართლოს ეტაპზეც. საბოლოო ჯამში ჩვენი მიზანია და ამ რეფორმის შედეგი იქნება კეთილსინდისიერი გადამხდელისთვის უფრო ხელსაყრელი საგადასახადო გარემოს შექმნა. ბიზნეს გარემოს გაუმჯობესებისთვის მეოთხე და არანაკლებ მნიშვნელოვანი მიმართულებაა კაპიტალის ბაზრის რეფორმა. ამ ხრივ მნიშვნელოვნად გავაუმჯობესებს და საერთაშორისო საუკეთესო პრაქტიკების შესაბამისობაში მოვიყვანეთ ჩვენი კანონმდებლობა. თამამად შეგვიძლია ვთქვათ, რომ დღეს დაბეგვრის რეჟიმი ერთ-ერთი ყველაზე ლიბერალურია საერთაშორისო მასშტაბით. იზრდება ინვესტორების ბაზა, თუმცა ამ ხრივ პრობლემა რჩება ემიტენტების სიმცირე. პირველ რიგში ვთვლით, რომ სახელმწიფო საწარმოების რეფორმა, რომელზეც
მოგვიანებით უფრო დეტალურადაც ვისაუბრებთ, გააჩენს რამოდენიმე მნიშვნელოვან მონაწილეს ქართულ კაპიტალის ბაზარზე. კერძო სექტორთან აქტიური მუშაობით არსებითად გამარტივდება მათი წვდომა კაპიტალის ბაზარზე. Გვაქვს სამიზნე ინდიკატორები ამ მიმართულებით, ჩვენი მიზანია 2025 წლისთვის minimum 5 სახელმწიფო კომპანია სავალდო და წილობრივი ფასიანი ქაღალდების საჯარო შეთავაზება გააკეთონ და minimum 5 კერძო კომპანია გამოვიდეს წილობრივი ფასიანი ქაღალდებზე საჯარო შეთავაზებით. Business garemos შემდეგ როგორც უკვე ვახსენე მინდა ვისაუბრო სახელმწიფო საწარმოების რეფორმაზე. Reformis ჩვენი ხედვა ეფუძნება ეკონომიკური თანამშრომლობის და განვითარების ორგანიზაციის OECD-ის საერთაშორისო სავალუტო ფონდის, მსოფლიო ბანკის და აზიის განვითარების ბანკის საუკეთესო პრაქტიკებს. Რეფორმა შედგება 5 ძირითადი სვეტისგან, ესენი არის კორპორატიული მართვის სტანდარტის დანერგვა, კომერციულობა, დარგში კონკურენციის ხელშეწყობა, სწორად ჩამოყალიბებული სახელმწიფო საწარმოთა ფლობის მიზანი და საწარმოში სახელმწიფოს მონაწილეობის ზომის რაციონალურობა და მეხუთე მიმართულება ის, რომ ყველა საწარმოს უნდა ქონდეს ეგრეთ წოდებული კორპორატიული მიზნის განაცხადის დოკუმენტი. 2025 წლისთვის აღნიშნული პრინციპზე დაყრდნობით განხორციელდება მინიმუმ 10 მსხვილი სახელმწიფო საწარმოს რეფორმა და შემდგომ ეს პროცესი გაგრძელდება ყველა მსხვილ საწარმოზე. Ჩვენი მიზანია 2030 წლისთვის სახელმწიფო საწარმოების კაპიტალზე უკუგების მაჩვენებელმა მიაღწიოს მინიმუმ 8%. Მე ვისაუბრე ბიზნეს გარემოს გაუმჯობესების და სახელმწიფო საწარმოების კორპორატიზაციის კუთხით დაგეგმილ რეფორმებზე, ახლა კი მინდა გადავიდე ფისკალური პოლიტიკის მთავარ ქვაკუთხედზე, საჯარო ფინანსების მართვაზე და ამ მიმართულებით დაგეგმილ რეფორმებზე. Ჩვენი რეფორმების შედეგად საქართველოში საჯარო ფინანსების მართვა მსოფლიო საუკეთესო პრაქტიკაზეა დაფუძნებული და მართვის მაღალი ხარისხი დადასტურებულია არაერთი საერთაშორისო აღიარებული რეიტინგების მიერ. Მიუხედავად მიღწეული წარმატებისა, რა თქმა უნდა, გვაქვს გარკვეული მიმართულებები, სადაც ხარისხობრივი გაუმჯობესების სივრცე ჯერ კიდევ არსებობს. Პირველ რიგში დავიწყებ სახელმწიფო ინვესტიციების მართვის რეფორმით. მსოფლიო ბანკის მონაწილეობით უკვე შემუშავდა სახელმწიფო ინვესტიციების მართვის მეთოდოლოგია. Არსებული მეთოდოლოგია მოიცავს პროექტის შემუშავების სრულ ციკლს, სადაც წინასწარ იქნება განსაზღვრული თითოეული პროექტის განხორციელებით დასახული სოციალური და ეკონომიკური მიზნები და ეფექტები. Ამ ნაწილშიც გვაქვს ჩვენი სამიზნე მაჩვენებლები. 2024 წლისთვის ბიუჯეტიდან დაფინანსებული პროექტების არანაკლებ 60% უნდა იყოს შეფასებული მეთოდოლოგიის მიხედვით. 2026 წლისთვის ყველა პროექტი უნდა განხორციელდეს სახელმწიფო ინვესტიციების მართვის მეთოდოლოგიის შესაბამისად. Აღნიშნული ინდიკატორების მიღწევა შესაძლებლობას მოგცემს შეზღუდული რესურსების პირობებში დაფინანსდეს ყველაზე მაღალი სოციალური და ეკონომიკური ეფექტის მქონე პროექტები. Საჯარო ფინანსების სწორი მართვის განუყოფელი ნაწილია საერთაშორისო სტანდარტების შესაბამისად აღრიცხვიანობა, ანგარიშვალდებულება და გამჭვირვალობა. Აღრიცხვიანობას და ანგარიშვალდებულების შეფასების საუკეთესო მოდელად აღიარებული არის მსოფლიო ბანკის ეგრეთ წოდებული PFAS შეფასება, რომელიც 4 წელიწადში ერთხელ ტარდება და სადაც ინდიკატორების 81%-ში საქართველოს აქვს კარგი და უმაღლესი შეფასება. Ჩვენ ვაგრძელებთ რეფორმებს ამ მიმართულებით და სამიზნე მაჩვენებლად დასახული გვაქვს კარგი და უმაღლესი შეფასება ქონდეს 2026 წელს ინდიკატორების 90%-ში, ხოლო 2030 წელს ინდიკატორების 95%-ში. რაც შეეხება ბიუჯეტის გამჭვირვალობას, ამ მხრივ ყველაზე მნიშვნელოვანი ბიუჯეტი არის ბიუჯეტის ღიაოების ინდექსი, რომლის მიხედვით და საქართველო იმყოფება სოფლიოში სრულად გამჭირვალე სტატუსის მქონეს 6 ქვეყანას შორის. Მომდევნო წლებში ჩვენს მიერ დაგეგმილი ღონისძიება მიმართულია გამჭვირვალობის სტანდარტის კიდევ უფრო ამაღლებისკენ, რაც მნიშვნელოვანია საბიუჯეტო პროცესში მოსახლეობის და არასამთავრობო სექტორის მეტი ჩართულობის მიღწევისკენ. შედეგად ჩვენ მუდმივად შევინარჩუნებთ სრულად გამჭვირვალე ქვეყანის სტატუსს ამ მიმართულებით. Საგადასახადო ფინანსების მართვის კიდე ერთი და ბიზნეს კუთხით ალბათ ყველაზე მნიშვნელოვანი მიმართულება არის საგადასახადო ადმინისტრირება. ბიზნეს საზოგადოებისთვის ცნობილია საგადასახადო ადმინისტრების მიმართულებით განხორციელებული არაერთი რეფორმა, მათ შორის განხორციელებული დღგზედმეტობის ავტომატური დაბრუნების სისტემის ამოქმედება. Საგადასახადო ორგანოს ეფექტურობა 4 წელიწადში ერთხელ ფასდება საერთაშორისო სავალუტო ფონდის სპეციალური ინსტრუმენტით, რომ ეგრეთ წოდებული ტადატის
შეფასებით 2020 წელს 20 წლის შეფასებით ჩვენ დაახლოებით ნახევარი ინდიკატორებისა შევძელით წინა შეფასებასთან მიმართებაში გაუმჯობესება, თუმცა ამ ნაწილში კიდევ ბევრი გვაქვს სამუშაო. სამიზნე მაჩვენებლად დასახული გვაქვს ტადატის მიხედვით კარგი ან უმაღლესი შეფასება გქონდეს ინდიკატორებში, ინდიკატორების 70%-ში, ხოლო შემდეგ შეფასების დროს 2028 წელს ინდიკატორების 90%-ში. Შემდეგი საკითხი, რომელსაც მინდა შევეხო, არის საჯარო სამსახურის ეფექტურობა. Სახელმწიფოსთვის მნიშვნელოვანი რეფორმების განხორციელება და მათი მიზნის კონკრეტულად მაღალი და მდგრადი ეკონომიკური ზრდის მიღწევა შეუძლებელია ეფექტური ბიუროკრატიის მაღალი კვალიფიკაციის მქონე საჯარო მოხელეების გარეშე. Როდესაც ვსაუბრობთ გრძელვადიან მიზნების მიღწევაზე, აუცილებელია გარკვეული რესურსი მიიმართოს საჯარო მოხელეთა ხელფასების მოწესრიგებაზეც, რაც საშუალებას მოგცემს საჯარო სექტორში შევინარჩუნოთ კვალიფიციური კადრები. Ქვეყნის განვითარებისთვის აუცილებელია საჯარო სექტორში ანაზღაურება დაუახლოვდეს კერძო სექტორში იმავე კვალიფიკაციის დასაქმებულთა ანაზღაურებას. Კვალიფიციური მოხელეების ხელფასის და არ უნდა გახდეს მუდმივი პოლიტიზირების საგანი ქვეყანაში. Ამიტომ საკანონმდებლო დონეზე უნდა ჩამოყალიბდეს გარკვეული წესები, თუნდაც ფორმულები, რომლის მიხედვითაც ყოველწლიურად განხორციელდება კვალიფიციური საჯარო მოხელეების ხელფასების ზრდა და შენარჩუნებული იქნება კონკურენტუნარიანობა. Შედეგად ჩვენ გვეყოლება სათანადო კვალიფიკაციის მქონე საჯარო სექტორი, უფრო მეტად ეფექტური ბიუროკრატია, რაც ქვეყნის ინსტიტუტების სიძლიერის მნიშვნელოვანი გარანტია არის. Საჯარო ფინანსების მართვის მიმართულებით ბოლოს მინდა შევეხო საგადასახადო შეღავათებს. Რომელიც თავისი შინაარსით წარმოადგენს იგივე ტიპის ხარჯებს, რაც ბიუჯეტიდან განხორციელებული სუბსიდიები. Განხორციელებული კვლევები არაერთი ქვეყნის მაგალითზე აჩვენებს, რომ საგადასახადო დანახარჯების უმრავლესობა გარკვეულწილად ეკონომიკური ზრდის და სოციალური თანასწორობის ხელშემშლელ ფაქტორად გვევლინება. Ჩვენ დავიწყეთ საგადასახადო დანახარჯების დათვლა შეღავათების თითოეული კატეგორიის მიხედვით, რომლის შემდგომი ეტაპი იქნება უკვე თითოეული შეღავათის სოციალური და ეკონომიკური შედეგების შეფასება. აღნიშნული შეფასება მოგცემს საშუალებას გავაუქმოთ არაეფექტური შეღავათები და გამოთავისუფლებული რესურსი მიუმართოთ ეკონომიკური ზრდის და სოციალური თანასწორობის მისაღწევად უფრო მაღალ ეფექტურის მქონე პროგრამების დაფინანსებაზე. Ვალის მართვა არის ერთ-ერთი მნიშვნელოვანი კომპონენტი ჩვენი დღევანდელი რეალობის. ბოლო მიმართულება, რაზეც მინდა ყურადღება შევაჩერო, სწორედ იქნება ვალის მართვა. მოგეხსენებათ, გასულ წელს ვალის მოცულობამ გადააჭარბა 60%-იან ნიშნულს, რაც ჩვენი ეკონომიკის ზომის ქვეყნისთვის ითვლება საკმაოდ მაღალ მაჩვენებლად. ვალის მართვის ახალი სტრატეგიით განისაზღვრება მომდევნო წლების ვალის მართვის მთავარი მიზნები. Კერძო, წმინდა ვალის მოცულობა 2026 წლისთვის შემცირდება მთლიანი შიდა პროდუქტის 45%-ამდე, ვალის მთლიან მოცულობაში ლარის წილი გაიზრდება 35%-ამდე. ასევე ჩვენი ერთ-ერთი მიზანია მთავრობის ფასიანი ქაღალდების ბაზრის განვითარება. Კერძო, არარეზიდენტი ინვესტორების წილის და 30%-ამდე და JP Morgan-ის ინდექსში მოხვედრა, რაც დამატებით გაზდის არარეზიდენტი ინვესტორების მოთხოვნას ჩვენს ფასიან ქაღალდებზე. ასევე ვალის მართვის ერთ-ერთი მთავარი მიზანი იქნება საგარეო სესხებით ქვეყნის განვითარების პერსპექტივის მაქსიმალური მაქსიმიზაცია. Მე მოგახსენეთ ყველა ძირითადი რეფორმის შესახებ, ახლა კვლავ მინდა დაუბრუნდე ეკონომიკურ ზრდას და იმ მთავარი მიზანს, რომელსაც ემსახურება მაკროეკონომიკური სტაბილურობა და ჩემს მიერ ჩამოთვლილი ყველა რეფორმა. პირველ რიგში მინდა ყურადღება გამოამახვილო ქვეყნის საკრედიტო რეიტინგებზე, როგორც ქვეყნის საინვესტიციო მიმზიდველობის მთავარ საზომზე. საქართველო არის ერთადერთი ქვეყანა რეგიონში, რომელმაც რეგიონში განვითარებული ეკონომიკური კრიზისის შემდეგ შეძლო რეიტინგის გაუმჯობესება კრიზისამდელ პერიოდთან შედარებით. ჩვენი მიზანია 2020-2025 წელს ქვეყანას მიენიჭოს საინვესტიციო რეიტინგი. Მიუხედავად პანდემიისა, ჩვენ შევძელით რეიტინგების შენარჩუნება და ეკონომიკური სწრაფი აღდგენის ფონზე გეგმავთ საკრედიტო რეიტინგების წინსვლის აღდგენას. ამ მიმართულებით ჩვენ ძალიან მალე ნახავთ
ყველა ერთად პროგრესს. Საინვესტიციო რეიტინგები ეს არის გაზდილი ინვესტიციები და ეკონომიკური ზრდის უფრო მაღალი შესაძლებლობა ჩვენი ქვეყნისთვის. Და ბოლოს კიდევ ერთხელ აღვნიშნავ, გვაქვს ამბიციური გეგმები ეკონომიკური ზრდის მიმართულებით. Ჩვენი პანდემიის წელსვე ველოდებით საკმაოდ მაღალ ეკონომიკურ ზრდას, მაღალი ეკონომიკურ ზრდა შენარჩუნდება მომავალ წლებში ტურიზმის აღდგენის პარალელურად. Გრძელვადიან პერიოდში მთლიანი შიდა პროდუქტი ერთსულ მოსახლეზე, როგორც ნომინალური, ისე ყიდველობითუნარიანობის პარიტეტში გამოხატული, ორჯერ და მეტად გაიზრდება. Ეს არის ის ორი ეკონომიკური პარამეტრი, რითაც შესაძლებელია ჯამურად შევაფასოთ ჩვენი გაწეული საქმიანობა. Ნომინალური მთლიანი შიდა პროდუქტი ერთსულ მოსახლეზე გაიზრდება დღეს არსებული $4,300-დან და გაცდება $10,000 2030 წლისთვის, ხოლო მსყიდველ უნარიანობის გამოხატული მთლიანი შიდა პროდუქტი ერთსულ მოსახლეზე დღეს არსებული $14,800-დან გაიზრდება $31,000-ამდე. დარწმუნებული ვარ, რომ ამ ამბიციური რეფორმების და მიზნების მიღწევაში დიდი მხარდაჭერა გვექნება როგორც ქვეყნის შიგნით, ასევე ჩვენი საერთაშორისო პარტნიორების მხრიდან. დიდი მადლობა ყურადღებისათვის. Ფინანსთა მინისტრს უსმენდით პირდაპირ ეთერში ლაშა ხუციშვილმა წარადგინა უწყების განვითარების 10-წლიანი სამოქმედო გეგმა, მანამდე კი სიტყვით გამოვიდა პრემიერ-მინისტრი ირაკლი ღარიბაშვილმა, ვრცლად ისაუბრა ქვეყნის ეკონომიკურ მდგომარეობაზე და თქვა, რომ პანდემიის პირობებში ქვეყნის ჩაკეტვის საკითხი დღის წესრიგში არ დგას. Განვაგრძობთ გამოშვებას, მომდევნო ერთი კვირის ეპიდვითარება სავარაუდოდ ახალ COVID რეგულაციებს განსაზღვრავს. ქვეყანაში შექმნილი მძიმე მდგომარეობის მიუხედავად ჯერ შეზღუდვების ამოქმედება არ განიხილება. Ღია და დახურულ სივრცეში უკვე არსებობს პირბადის გამოყენებაზე რეკომენდაცია, რაც ვირუსის გავრცელების ერთ-ერთი მთავარი შემაკავებელი ფაქტორია. მიუხედავად იმისა, რომ ყოველდღიურად და საკმაოდ მზარდია ინფიცირების დინამიკა, გარდაცვლილ პაციენტთა რიცხვი, ამ ეტაპზე საველე ჰოსპიტლების გახსნის საკითხი დღის წესრიგში არ დგას. Manana Gabelia გვერდდება პირდაპირ ეთერში. Manana, როგორ აფასებენ დღევანდელი COVID სტატისტიკის გათვალისწინებით ქვეყანაში არსებულ ეპიდვითარებას? Თბილისსა და ბათუმში დადასტურებული შემთხვევების 100% არის დელტა შტამი. საქართველოს მასშტაბით კი ვირუსის ამ შტამის ცირკულირება უკვე 80%-ს აღწევს, რაც არის საკმაოდ საგანგაშო მაჩვენებელი. დღეიდან იწყება 5-დღიანი ციკლის ათვლა, რომლის ბოლოსაც გვეცოდინება საკოორდინაციო საბჭოს გადაწყვეტილებების შეზღუდვებთან დაკავშირებით. Სავარაუდოდ გაითვალისწინებს თუ არა საბჭო გაფართოებული შემადგენლობით ეპიდემიოლოგების რჩევებს გვეცოდინება სამშაბათის შეკრების შემდეგ. თუმცა უკვე ცნობილია, რომ დაავადებათა კონტროლის ცენტრი ცალსახად ამბობს, რომ გარკვეული შეზღუდვების დაწესება არის აუცილებელი და გარდაუვალი. კონკრეტულად არ უთქვამთ, რა სითხოვენ. ერთადერთი დეტალი, რაც გავიგეთ, არის ის, რომ ეს უკავშირდება პირბადის ტარებას. საგანგაშოდ არის შემცირებული პირბადის ტარების მაჩვენებელი და იმისთვის, რომ ეს იყოს ქმედითი და შეამციროს გარკვეულწილად პანდემიის გავრცელება, აუცილებელია, რომ მინიმუმ 30%-ით გაიზარდოს. პარალელურად კი უკვე შეიძლება ითქვას, რომ კრიზისულ ეტაპს უახლოვდება ვითარება კლინიკურ სექტორშიც. Გაზომვების ინსტიტუტის პროგნოზი მიუთითებს იმას, რომ სურათი მნიშვნელოვნად იცვლება, თუ ჩვენ მივაღწევთ ნიღბების გამოყენებას 95% შემთხვევაში. Ამდენად ყველაზე ქმედითი და ეფექტური საშუალება, რაც პრევენციის მიზნით შესაძლებელია, რომ გამოყენებული იქნას, ეს არის პირბადის გამოყენება, როგორც გარესივრცეში, ასევე დახურულ სივრცეში. დღეს ვარ დაახლოებით 50%-იან ნიშნულზე. Თუ გავაუმჯობესებთ თუნდაც 30%-ით, მნიშვნელოვანი ცვლილება იქნება, როგორც ინფიცირების შემთხვევების გავრცელებაში, ასევე სიკვდილობის მაჩვენებელი პირდაპირ უკავშირდება ინფიცირების შემთხვევებს. რისკებს, რა თქმა უნდა, ვაცნობიერებთ, მაგრამ შეზღუდვის დაწესება მხოლოდ ფორმალური ხასიათის იქნება, თუ არ მოხდა მისი აღსრულება. დამატებითი შეზღუდვების ქაღალდზე დატანა ამ სცენარს არ შეცვლის. ტურიზმის ზეგავლენას ნამდვილად ვერ დავაბრალებთ მიმდინარე ეპიდემიას. მთავარი ბუსტერი არის ქორწილი, სხვა კიდე ასეთი დიდი თავშეყრა, სადაც 400-500 ადამიანი იყრის თავს და ეს არის მთავარი წყარო. ერთი კვირა ჩვენ გავაგრძელებთ აქტიურ ვაქცინაციის კამპანიას, ასევე გავაგრძელებთ პრომოციას პირბადის გამოყენების და სხვა კიდევ დანარჩენი ღონისძიებების
მიღების მონიტორინგს, რაც დაშვებული არ არის, არ უნდა შედგეს და ერთი კვირის თავზე იქნება შემდეგ კიდე მსჯელობა ამასთან დაკავშირებით. საკმაოდ ბევრი იყო ჩვენი რეკომენდაციები, არა შეზღუდვებთან მარტო, არამედ აცრების გაინტენსივებასთან, აცრების გაფართოებასთან და კიდევ ბევრ საკითხებთან მიმართებაში. ბევრი რამე იქნება დარწმუნებული ვარ გათვალისწინებული და ამაზე დავალება იქნა საბჭოს მიერ მიცემული ჯანდაცვის სამინისტროსადმი, მათ შორის ჩვენდამი, რომ უნდა შემუშავებული იქნეს რამოდენიმე სცენარის ვერსია, რომელსაც სამშაბათს განიხილავს საკოორდინაციო საბჭო და მიიღებს გადაწყვეტილებას. სიკვდილიანობის სამწუხაროდ ეს ყველაზე მძიმე ინდიკატორი, რაც გახლავთ, პიკი ჩვენ ჰქონდა 12-24 დეკემბრის პერიოდში, როცა მაქსიმუმი დაგვიდასტურდა 53, ესე მახსოვს მაშინ გარდაცვალება. ინფიცირების პიკი ჩვენ ჰქონდა შედარებით ადრე, ნოემბრის ბოლოს, დეკემბრის 5-ში თუ 6-ში ჰქონდა 5600 თუ შემთხვევა. ანუ ეს დაახლოებით 2-3 კვირით შემდგომ ჩაანაცვლებს. გასაგებია, რომ სამწუხაროდ ეს ყველაზე მძიმე გამოსავალი დაავადების ცოტა მოგვიანებით პიკური პერიოდიდან იქნება. ჩემი პირადი რეკომენდაციები არის, რომ აცრილებისთვის შეზღუდვები არ იყოს, აუცრელებისთვის იყოს. თბილისში და ბათუმში დელტაში დამე არის თითქმის 100% უკვე და მთლიანად საქართველოში 80%-ამდე. დელტა პლუსი, ნუ 10-მდე შემთხვევა გვაქვს დადასტურებული ყველა შემთხვევაში, ხო, როცა ამდენი პაციენტია, ვერ ხერხდება ამისი გენეტიკური სეკვენირება, მაგრამ სხვა მეთოდებით არის მერე, რომელიც არის შეიძლება ექსტრაპოლაცია, ვთქვათ, საზოგადოებაზე. აქტიური შემთხვევების რაოდენობა უპრეცედენტო სისწრაფით იზრდება. მხოლოდ მიმდინარე კვირას 14385 ახალი შემთხვევა გარდაცვლილია 133 ადამიანი. სპეციალისტები ამბობენ, რომ პროგნოზები ასევე უჩვენებს, რომ შესაძლოა მიმდინარე კვირას გარდაცვლილთა რაოდენობა კიდევ უფრო დრამატულად გაიზარდოს და დღიურად 70 ადამიანსაც კი მიაღწიოს. ამის ფონზე კი კვლავ რჩება პირბადის გამოყენების აუცილებლობა და მთავარი იარაღი ვაქცინა, რომელიც არის ამ ეტაპზე იმედი იმის, რომ შესაძლოა პანდემია შეჩერდეს. ეს იყო ჩართვა მთავრობის ადმინისტრაციიდან საკოორდინაციო საბჭოს ხდომის შემდეგ გაკეთებული განცხადებები. მანანა გაბელიამ გაგვაცნო. დღის სხვა თემებით პირდაპირ ეთერში რამდენიმე წუთში, რეკლამის შემდეგ დაუბრუნდებით. რეკლამის შემდეგ ქრონიკა პირდაპირ ეთერში განაგრძობს მუშაობას. 8 აგვისტომდე რამდენიმე დღით ადრე კრემლის მორიგი პროვოკაცია რუსეთი ოკუპირებული ცხინვალის რეგიონის მოსახლეობას ორმაგი მოქალაქეობისა და რუსეთის მოქალაქეობის მიღების გამარტივებულ პროცედურას თავაზობს. ამ ინიციატივას ოფიციალური თბილისი უკანონო ოკუპაციისა და დე-ფაქტო ანექსიის პოლიტიკის გაგრძელებას უწოდებს. ქართული მხარე განმარტავს, რომ კრემლის გაღიზიანებას ქვეყნის სამშვიდობო პოლიტიკა იწვევს, რომელსაც დეოკუპაციის პროცესში საერთაშორისო თანამეგობრობის სრული მხარდაჭერა აქვს. შეგახსენებთ, რუსეთის პრეზიდენტმა ვლადიმერ პუტინმა მხარი დაუჭირა რუსეთსა და ეგრეთ წოდებულ სამხრეთ ოსეთის რესპუბლიკას შორის შეთანხმების ხელმოწერას ორმაგი მოქალაქეობის საკითხების მოსაგვარებლად და ამიზნით შემუშავებულ წინასწარ პროექტს. შესაბამისი წინადადებით პუტინს რუსეთის საგარეო საქმეთა სამინისტრო მიმართა. რუსეთს აგიზიანებს ყველა ის გაუმჯობესება, რომელსაც რეალურად საქართველოს თავაზობს ოკუპირებულ ტერიტორიაზე მაცხოვრებელ ადამიანებს. ასეთი გადაწყვეტილებები, ასეთი დესტრუქციული გადაწყვეტილებები, რომლის მიზანიც არის ამ შემთხვევაში დემონსტრირება იმ უკანონობისა, რასაც ჩვენი ქვეყნის დეოკუპაცია ქვია, მოსალოდნელია რუსეთის ფედერაციის მხრიდან, თუმცა მე არ მგონია, რომ ამას მაინდამაინც დიდი პერსპექტივები ქონდეს იმ თვალსაზრისით, რომ ადრე თუ გვიან ოკუპაცია ყველა შემთხვევაში გარდაულად დასრულდება. რუსეთს საქართველოს ომის მე-13 წლისთავთან დაკავშირებით კონფლიქტის საკითხი და შედეგები გაეროს უშიშროების საბჭოს დახურულ სხდომაზე განიხილეს. ერთობლივ განცხადებაში მხარეებმა კიდევ ერთხელ დაადასტურეს საქართველოს დამოუკიდებლობის, სუვერენიტეტისა და საერთაშორისო დაღიარებულ საზღვრებში ქვეყნის ტერიტორიული მთლიანობის მხარდაჭერა. ამასთან აღინიშნა, რომ რუსეთის მიერ კვლავ ირღვევა საქართველოს ტერიტორიული მთლიანობა. საქართველო აგრძელებს ყველა საერთაშორისო ფორმატის გამოყენებას რუსეთ-საქართველოს კონფლიქტისა და ქვეყნის დეოკუპაციის საკითხზე საერთაშორისო თანამეგობრობის მაქსიმალური მხარდაჭერის მობილიზაციის კუთხით. 4 აგვისტოს საქართველოს წინააღმდეგ რუსეთის სამხედრო აგრესიის მე-13 წლისთავთან დაკავშირებით უშიშროების საბჭოს ხდომაზე განხილულ იქნა რუსეთის მიერ ოკუპირებულ ტერიტორიებზე არსებული ვითარება. ხდომის ფარგლებში საბჭოს წევრმა პარტნიორმა ქვეყნებმა გამ
გამოხატეს საქართველოსადმი მტკიცემ ხარდაჭერა ყველა მონაწილემ კიდევ ერთხელ დაადასტურა საქართველოს დამოუკიდებლობის სუვერენიტეტს და საერთაშორისო და აღიარებულ საზღვრებში ტერიტორიულ მთლიანობის ხარდაჭერა დაგმეს რუსეთის მიერ მიმდინარე უცხოეთი პროვოკაციები რომლებიც პანდემიის მიუხედავად გრძელდება და კერძოდ საქართველოს ტერიტორიაზე გაძლიერებული სამხედრო ყოფნა და სამხედრო წვნები ეგრეთ წოდებული ბორდერიზაციის პროცესის ინტენსიფიკაცია ასევე ადგილობრივი მოსახლეობის ფუნდამენტური უფლებების უხეში დარღვევები და მათ მოუწოდეს ოკუპაციო რეჟიმის წარმომადგენლებს დაუყოვნებლივ გაათავისუფლონ საქართველოს მოქალაქეები ირაკლი ბებუა და საქართველოს ის მოქალაქეები რომლებიც უკანონოდ არიან დაკავებული საქართველო ვიზა ლიბერალიზაციის სტანდარტებს ასრულებს და ევროკომისიის რეკომენდაციებს ითვალისწინებს. ამის შესახებ საუბარია უვიზო რეჟიმის მონიტორინგის შესახებ მეოთხე ანგარიში. Documente ყურადღებას ამახვილებს 2020 წელს განხორციელებულ აქტივობებზე შეჩერების მექანიზმის ფარგლებში და აღნიშნულია, რომ საქართველო ევროკავშირის მხარდაჭერით საზღვრის მართვის ტექნიკურ რესურსებს ზრდის. ევროკომისიის ანგარიში შეაფასეს კანონმდებლებმა. Sanam Europis recomandatie, zogadat, ჩვენი მეგობრების recomandatie, ყურადღებით ქართველი ხალხი არ გაიგებს. Და არ გაიაზრებს, რომ ამ ხალხს ჩვენთვის კარგი უნდა, მანამდე ხელისუფლება ხან გაითვალისწინებს და ხარ არ გაითვალისწინებს. Ჩვენ უნდა ვიყოთ ხიზლად, რომ ყოველგვარი ესეთი რჩევის გადათქმა ხელისუფლებას ზვირუჯდებოდეს. Სათითაოდ ყოველ ცალკეულ შემთხვევაში საჭიროებს გაანალიზებას რეკომენდაციების შინაარსი, შემდგომ შინაარსზე შევნა შევთანხმდეთ თვითონ რეფორმებისა და ბუნებრივია ამ გზით მოგვიწევს რა თქმა უნდა გაუმჯობესებები ჩვენს კანონმდებლობაში და ზოგადად სისტემაში. Ასევე რა თქმა უნდა განსაკუთრებულ მნიშვნელობას იმსახურებს ვიზა ლიბერალიზაციის მიმართულებით შემდგომი გაუმჯობესებების თაობაზე ფიქრი, რაც ისედაც და ასედაც ყველა შემთხვევაში წარმოადგენს ჩვენი ხელისუფლების საზრუნავს და კარგია რომ მსგავსი ინიციატივების ასე ვთქვათ ინიციატორი მსგავსი რეფორმებისა შეიძლება იყოს ამ შემთხვევაში ევროპული სტრუქტურები ეს მართლაც მნიშვნელოვანია პოლიტიკური თვალსაზრისით და გამოხატავს პრინციპში მხარდაჭერას ქვეყნის პროგრესისა. მისასალმებელია რომ ანგარიშის თანახმად საქართველო უვიზო რეჟიმის მოთხოვნებს კვლავ აკმაყოფილებს და ევროკომისიის წინაწლის რეკომენდაციების შესრულების კუთხითაც მნიშვნელოვანი ხელშესახები პროგრესია. Უნდა აღინიშნოს, რომ ანგარიში ხაზგასმულია უვიზო რეჟიმის დადებითი ეკონომიკური, სოციალური და კულტურული სარგებელი, როგორც პარტნიორი, ისე ევროკავშირის წევრი ქვეყნებისთვის. Და მიუხედავად პანდემიისა, მიგრაციის და მობილობაზე არსებული მნიშვნელოვანი გავლენისა, ევროკომისიის ანგარიში ხაზგასმულია საქართველოს მიერ ვალდებულებების შესრულება მიგრაციის, თავშესაფარის, რეადმისიის, საზოგადოებრივი წესრიგის და უსაფრთხოების მიმართულებით. ხელოვნების მუზეუმის ოქროს ფონდი დროებით სიმონ ჯანაშიას სახელობის მუზეუმში განთავსდება. ინფორმაცია საპატრიარქოს სიწმინდეთა მოძიებისა და დაცვის სამსახური ავრცელებს. განცხადებაში ვკითხულობთ, რომ მუზეუმში ექსპონატებისთვის უკვე მომზადდა საგამოფენო სივრცე. საპატრიარქოს ცნობით სამუშაო ჯგუფის მიერ აღწერილია ექსპონატთა თითქმის მესამედი, თუმცა პროცესი COVID პანდემიის გამო შეჩერდა. განცხადება სრულდება საპატრიარქოსა და ეროვნულ მუზეუმს შორის გაფორმებული შეთანხმებით, საიდანაც ირკვევა, რომ მას შემდეგ, რაც რეაბილიტაცია დასრულდება, ამავე შენობაში უნდა განთავსდეს ხელოვნების მუზეუმი და ოქროს ფონდის საეკლესიო საგანძური აღდგენილ მუზეუმს დაუბრუნდეს. ხუთმეტი წლის გარდაცვლილი ლუკა სირაძის საქმეზე მსჯავრდებული გამომძიებელი მარიანა ჩოლოიანი თავისუფალია, ის ვადაზე ადრე გათავისუფლდა. ადვოკატის ინფორმაციით ჩოლოიანს ეგრეთ წოდებული უდოს კომისიის გადაწყვეტილება შეეხო და პირობით ვადამდე გათავისუფლდა. მან სასჯელ აღსრულების დაწესებულება დატოვა. შეგახსენებთ, მარიანა ჩოლოიანს თბილისის საქალაქო სასამართლომ 15 წლის მოზარდის ლუკა სირაძისგან ჩვენების იძულებით მიღების ფაქტზე აღკვეთის ღონისძიების სახით პატიმრობა 2019 წლის დეკემბერში შეუფარდა. გამოძიების ცნობით, მეათე კლასის მოსწავლემ თვითმკვლელობა მას შემდეგ სცადა, რაც ის დიდუბე ჩუღურეთის სამართლოს პირველ განყოფილებაში მწვანე სკოლის კედლებზე გაკეთებული წარწერების გამო გამოკითხეს. ლუკა სირაძე მიღებული დაზიანებების შედეგად 2019 წლის 17 დეკემბერს საავადმყოფოში გარდაიცვალა. Thank you.
criticulat ce a făcut ojachti am să cred că dacă am din aerocho în casa ce urmăluie când aș mișcili samit elitrat masmiu să ajută guvernarul să samartul miureb dacă nu urul gădat cu atile băsta după gustabul să cartul samartal Cei mai jocuri au luat copa, Mariana Cioloienis a ieșit drus cam ușoară, da, ieșit măcule, vada și cam ușoară. Ei saris, ara ubralo da, i-am să cum este unde că ușire bit, mirebuli, usamart logadat scotile, ara mede saris, ce buzi au păd, ida pelit, a kezeba, nebismieri, im de nașa ulisă, romani cei izleva samart al dam sau ma cei din, nu nebismieri, cei engani, smi marte, ieșin ubralo da, ușcele, vii dar cine, sahan tipom pactuat, ei tader tadami în zegadat, e ha johi, da, da, ca obuli, om folod Mariana Cioloieni, da, sua arawin, deci eu n-aș რომ sua n-ați-l tam imertevit gamodziva urolo, dar a efecturi, o da, ariho gamodzie bulie, sa cme sul copilat. Intențiuri sam sa huri, sa adglobri ma sabčom, imžela ragnișu sa kitxe, amigo, uar copiti gadat scoti leba, Mariana Cioloieni smimart, mizganta visu plebestan de a amishemdek, agnișnuli gadat scoti leba, transmier, gasa ciure bulikna, sa samartluși, administrații ulic esit, sa samartlu, ganhil vișe de gad, patila diknat snobili, adglobri visabčos gadat scoti leba, da, sabčos clauda obrunda, gansa hilulat, moțemuli gadat scoti leba. Batila dihne, ori da si mitom snobilirom, anunii hodar voli Mariana Cioloieni smimit. Amishemdek, sabčom imžela, da, ganhurcildek, anunii zdatva, razgamu i hateba Mariana Cioloieni zgantavi suplebaši. Și ne găsim că sa ministrul stânam și numelta masobrivi vaccinația gzel de băut. Găbis informații, ca gângebo situație bis martui sam sahuri, sa sa zgro poliției departamentis. Când sa cu trebul davale bata departamentis, dațuis poliției de obiecte bis dațuis departamentis, ajaris regiuni stânam și numlebi. Patomis Republicul sa avat mgopoși ai țărnim. Ameta vă zeu cu iațrelia și ne găsim că sa ministrul stânam de atasam de tanam și numele. Ca gângebo situație bis martui sam sahuri. Ყველა თანამშრომელს გააზრებული აქვს, რომ ასე შესაძლებელი ერთმანეთის ასევე ახლობლების და ოჯახის წევრების დაცვა პანდემიისაგან. სასაზღვრო პოლიციის სანაპირო დაცვის დეპარტამენტისა და სახმელეთო საზღვრის დეპარტამენტის თანამშრომლები აქ ვართ, რათა ჩავერთოთ COVID-19-ის ვაქცინაციის პროცესში. ვიცრებით სხვადასხვა ტიპის ვაქცინით. თვლით, რომ ვაქცინაცია აუცილებელია პანდემიის დასამარცხებლად. Imunizații procesi ჩართული არიან arian masa ulebulebi de akademiuri personali mat registrații zgarășe damatebit gaxnil kabinetepși sa surveli vaccini țria. Am doresc tu că ațrelia masa ulebulta 8% zemeti. Acu gătku trom teuks mețel zgadățilebul Mozart ta vaccinație da sa șubiam holod șoblis nebartuit. Madruba mi-a gata o halucinată cu sa ministru, stradgan, stored mastaule, blebistu, stradgan, levi sistema și ta sa cum pun nebismieri, tanem șomlistu, zgaihsna sivce, sadat ce sa zgaluba e kneba, ola, da mi-a smovite, registrații zgareșe, da mi se surul ismihetu, nebismieri, vaccina, gaiketos. Asta a gata la sistem personalis vaccinația, o hrisa nu știu, nu vani amet, abzeret, când mă vom zădu, ta halisa sa zgaluba listu, când trebuie sa ministru, dau ca și deba. Să განვითარდება დაწესებულებებს იმუშავებს მათთან ერთად იმისთვის რომ ჩვენ კონდეს ინფორმაცია ასაცრელი პირების რაოდენობის შესახებ და მზად დავხვდებით. Მე და ჩემი კოლეგები კარგად ვაცნობიერებთ რაოდენ მნიშვნელოვანია ვაქცინაცია და ამიტომ აქტიურად ვართ ჩართული ამ პროცესში. Ჩვენი ჯანმრთელობა და უსაფრთხოება პირდაპირ არის დაკავშირებული ჩვენი ბავშვების მომავალი თაობის უსაფრთხოებასთან. Მოსახლეობის იმუნიზაცია მიმდინარეობს ბორჯომის მუნიციპალიტეტში სამედიცინო ცენტრში მობილიზებულია სპეციალური ჯგუფი. Აცრის მსურველ მოქალაქეების ჯანმრთელობის მსოფლიო ორგანიზაციის მიერ ავტორიზებული ვაქცინებით. ყოველგვარი შეფერხების გარეშე ცრია. Soplio da საქართველო დღეს გას ურთულესი გამოწვევების წინაშე, რასაც პანდემია ქვია, რასაც COVID-19 ქვია, ამიტომ მე მინდა რომ ყველამ გავითვალისწინოთ ის რომ ჩვენი ერთმანეთის სიცოცხლე არის მოქალაქეობრივი პასუხისგებლობა, პოზიცია რომ რაღაცნაირად მივიდეთ და ყველაზე მთავარი რაც არის ავიცრათ. Დღეს მდგომარეობით უკვე ქალაქ ბორჯომში შემოვიდა ფაიზერი და გაორმაგდა მოქალაქეების რაოდენობა. Რაც უფრო მეტი და მეტი აიცრება, მით უფრო მალე
უკვე მშვიდობა იქნება და ასე რომ ვთქვათ, ჯანმრთელობა გვექნება ქვეყანაში. ორჯერ ვაქცინებული პაციენტებისათვის ჯერ ჰოსპიტალსმა მაღალტექნოლოგიური და ლაბორატორიული უზრუნველყოფისათვის, რომელსაც უგულისხმობს უშუალოდ ექიმი, 30%-იანი ფასდაკლებით ისარგებლებენ შეზღუდულ ფეზებს განმავლობაში. Pfizer-ის ვაქცინით ორსულების აცრა დასაშვებია. ფეხმძიმეებისთვის ამ ეტაპზე მხოლოდ ამერიკულ გერმანული წარმოების დოზების გამოყენება ზიანებართვა გაცემული. ორსულებს იმუნიზაციის პროცესში ჩართვისკენ მოუწოდა დაავადებათა კონტროლის ცენტრის ხელმძღვანელმა პაატა იმნაცებ. მანამდე კი მისი ორსული შვილის Pfizer-ის ვაქცინით აცრის პროცესს დაესწრო. Авицери, რა თქმა უნდა, დღეისათვის ამ ინფექციის პრევენციის ყველაზე კარგი საშუალება არის სწორედ აცრა და ამაზე კარგი სამწუხაროდ დღეს არაფერი არ გვაქვს. ამიტომ ყველას ვურჩევ რომ აიცრან. ჩემ ოჯახში ერთადერთი დარჩენილი იყო, ასე ვთქვათ, აუცრელი ჩემი ქალიშვილი, რომელიც არის ფეხმძიმედ. მოგესალმებათ, რომ Pfizer-ის ვაქცინა დაშვებულია ფეხმძიმეებში ასაცრელად. ძალიან ბედნიერი ვარ, ახლა ოჯახის ყველა წევრი აცრილი მყავს. ორსულიც და მეძუძურის ქალის მდგომარეობა უნდა შეაფასოს მისმა ექიმმა. თუ ამ პირების მდგომარეობა ისეთია, რომ შესაძლებელია მათთან ვაქცინაციის ჩატარება, ასეთ შემთხვევაში ნამდვილად უსაფრთხოა. Დავნახოთ უკვე როგორია ეპიდვითარება საქართველოს ფარგლებს გარეთ. გასული დღეღამის განმავლობაში მსოფლიოს მასშტაბით COVID ინფიცირების ასობით ახალი შემთხვევა გამოვლინდა და ჯამში 201 მილიონ 18 000 გადააჭარბა. გარდაცვლილია 4 მილიონ 300 000-მდე პაციენტი, ხოლო განკურნებულთა რიცხვი 191 მილიონს უახლოვდება. ავსტრალიაში, კერძოდ სიდნეიში, ერთი კვირის ვადით მკაცრი შეზღუდვები შემოღება, მას შემდეგ გადაწყდა, რაც ერთ დღეღამეში ინფიცირების 259 შემთხვევა და გარდაცვალების 5 ფაქტი აღირიცხა. იაპონიაში ეპიდემიოლოგები მთავრობას საყოველთაო საგანგებო მდგომარეობის შემოღებისკენ მოუწოდებენ. ექსპერტები მიიჩნევენ, რომ კორონავირუსის გავრცელების ტემპი საგანგაშო ნიშნულს გასცდა. ეკონომიკის მინისტრის თქმით, მთავრობა ამ ეტაპზე მხოლოდ 6 პრეფექტურაში გაამკაცრებს ზომებს. იაპონიის დედაქალაქში, სადაც ოლიმპიადა მიმდინარეობს, კორონავირუსით ინფიცირებულთა რიცხვი რეკორდულ მაჩვენებელს აღწევს. COVID-19-ით ინფიცირდებიან ოლიმპიადაში მონაწილე სპორტსმენებიც. Pakistanში კი ვაქცინაციის ცენტრებთან საკმაოდ გრძელი რიგებია, მას შემდეგ რაც ხელისუფლებამ გააფრთხილა მოსახლეობა, რომ აუცრელთათვის ჯარიმებს შემოიღებდა. ფედერალურმა ხელისუფლებამ გასულ კვირას მიიღო გადაწყვეტილება არ დაეშვათ აუცრელი თანამშრომლების საჯარო დაწესებულებებში, სკოლებსა და რესტორნებში, ხოლო ტრანსპორტით, სავაჭრო ცენტრებითა და თვითფრინავით სარგებლობა ვაქცინაციის სერტიფიკატის არ მქონე მოქალაქეებისთვის შეეზღუდა. გრძელი რიგები და ქაოსი იყო ვაქცინაციის ცენტრებთან ფილიპინებშიც. Თურქეთში ტყის ხანძრების ლოკალიზება კვლავ ვერ ხერხდება. სტიქია ქვეყნის 6 პროვინციაში ისევ მძვინვარებს ხანძრებმა. მუღლას პროვინციაში მდებარე ტბუ ელექტროსადგურამდეც მიაღწია. უსაფრთხოების მიზნით ყველა თანამშრომლის ევაკუაცია მოხდა, ხოლო ასაფეთქებელი ქიმიკატები და სხვა საშიში მასალები ობიექტიდან მოშორებით 3 დღით ადრე გაიტანეს. ეკოლოგები შიშობენ, რომ ცეცხლი ქვანახშირის მარაგებს მიუახლოვდება. უკვე მესამე დღეა ტყის ხანძრებს ებრძვის საბერძნეთიც. ყველაზე რთული ვითარება კუნძულ ევეაზია, რომელიც ცეცხლის ალყაში მოექცა. ევაკუირებულია 10 სოფელი, 85 ადამიანის შედარებით უსაფრთხო ტერიტორიაზე გადაყვანა მაშველებმა ნავების საშუალებით შეძლეს. ხანძრების ძალისხმევის მიუხედავად ცეცხლი არქეოლოგიურ მუზეუმსა და ძველი ოლიმპიის ობიექტებს მიუახლოვდა. საფრთხეს შექმნა ადგილ, საიდანაც ოლიმპიური თამაშები იწყება. საბერძნეთში ამჟამად ხანძრის 100-ზე მეტი კერაა. შეერთებულ შტატებში სამხრეთ ტეხასში ავარიას 10 ადამიანი ემსხვერპლა. მიკროავტობუსი, რომლითაც 30 არალეგალი მიგრანტი მგზავრობდა, ელექტროგადამცემ ბოძს შეეჯახა. 20-მდე მძიმე დაშავებული მიგრანტი საავადმყოფოში გადაიყვანეს. ავარია შტატებისა და მექსიკის საზღვრის საბაჟო პუნქტის მახლობლად მოხდა.
Camtenisas Israelis samkhedro sahaero zalebma Libanze sapasukho aviairishi meidane saraketo tavdasqmis samizne Libanis samkhret natselshi mdebare khalaki gaxta. Ofitsialuri tsnobit terrorista infrastruktura. Kerzot is certilebis haidanats ori raketa Israelis mimartulebit gaushves. 2006 tsilidan amdromde Israel Libanis sasazro perimetrze shedarebit simshvide iqo. Kenu Petriashvili Tokios Olimpiadis finalshi 27 წლის თავისუფალი სტილით მოჭიდავემ 125 კილოგრამ წონითი კატეგორიის ნახევარ ფინალში ირანელ მეტოქეს 6-3 აჯობა. იქამდე კი ეგვიპტელი და ჩინელი სპორტსმენები დაამარცხა. გადამწყვეტ შეხვედრაში, რომელიც ხვალ გაიმართება, პეტრიაშვილის მეტოქე ამერიკელი სტივსონი იქნება. ამეტაბზე საქართველოს ოლიმპიური დელეგაციის ანგარიშზე 2 ოქროს, 4 ვერცხლისა და 1 ბრინჯაოს მედალია. Ეს ბოლო ინფორმაცია იყო ამ დროისთვის. ქრონიკა 5 საათზე დაბრუნდება. Მანამდე კი დღის ყველა სიახლეს გაეცანით იმედელი ოფისში.